შავში მოიდა ამბავი რუსის სამოდის შარია რუსთა ხელმწიფეს ერეკლე გადასცა თავის ხმალია აღარს ნამეფობის ღირსად ბაგრატიონთა გვარია რამდენიც ფშავით ჩავიდა ყველა შეშჩივის ცრემლადა ჩემი ხალხი და ქვეყანა ხვანდა მეორე ღმერთადა მაგრამ თავი ქართველებს ვერ მოუხარებთან არც ერთხელ მშვიდის ძალითად ვერ დავიძინე ღამითა ორი ერთს პირზე დამგარი ჩვენში ვერ ნახე თვალითა მარტო მე რას გავხდებოდი ერეკლე თავის ხმალითა ეს ხმა ხაენთან მისულა გამწარებულა თათარი სახონთქროს თურმე ხონთქარმა დააცხებინათ განგარი შაქრა ჩვენს დასრბებელად დიდი და მცირე რაც არის დადაღისტანიც ხალხს შედგა როგორც სარჩოლა და ფთარი ჩვენც არ გვიამარო გითხრა განაძრახები მეფისა ყველას თავზარი დაგვეცა ახალი რბევა ვლეფისა მალე უგაცები გავზავნეთ შალხებ სურეთის მხარესა ვამზადებთ თხუიაც ამალსა ფიქსავ ფიქრობდით მწარესა მძიმე ლაშქარი მოიდა ლაშარის გორი აივსო ჩვენ გულს ნანებით საკირე ხედავთ რომ დაქრა დაივსო ასთხდა ქადაგიჩვეულე ხეცებით ხავდა რჩევასა მაგრამ უღურებ განგებას უღურე უფლის ნებასა ჩემ ჩვენი ლაშარის ჯვარი რას ვიმიქრებდით ამასა საომრად გამზადებულთა პირს გაგვავლევდა ჩალასა გვეწყოდა ჩემო გშავლებო მე გამიგონეთ მამასა თქუილა თავზე გადიცვამ თანჯვასა და ხათა ბალასა დრომდის ხვავილი აფგასული ჩემ ხმალს და იმის ძალასა გირჩევთ შინიშინ ძახვიდეთ გაფხვეთ არაგვის ზალასა რუსის დავლათი ორ საგზე დაბლა გარვობს მიწასა თვითონ უფალი ხლავაობს სხვას არ თხოვლობს ძიძასა ეს სიხოცელები დაგუცხდა შვილ-შვილი შვილებს ბიძასა ხმალი ჩავაგეთ ქარქასში თოფი შავკიდეთ გაჩხასა დღემდის გულს ვასმევთ ბალღამსა და აღარც ვამბობთ არასა